Ուրիած գამახსენდა როგორც კი ხმები მომესმა ესა ქუჩიდან გამახსენდა ჩემი ბავშვობის ხმები იმიტომ რომ ეხლა სადაც ვდგავარ არის ჩემი ბავშვობის ქუჩა აქ გავიზარდე არაჩეული ქუჩა იყო ეხლა აღარ არის კაი ქუჩა მაგრამ რაზმაძის ქუჩა აი ზუსტად ამ სახლის წინ ვდგავარ საიდანაც ჩამოვიპარე 1991 წლის 13 მაისს არ გამომიშვეს პატარა ვიყავ მაინც და მშობლებმა არ გამომიშვეს რომ შევერთებოდი სიხავს. მაინც საბჭო პერიოდი იყო ეშინოდათ ქუჩაში ხოს და ადამიანის გასვლის და აივნიდან გადმოძვერი და შეუერთდი მთელი გამე ვიარე და დილით ვერ დავიძინე. ასე დავემართა გუშინა სხვათა შორის უბრალოდ მაშინდელისგან გადა სკოლაში პირდაპირ წავედი აქედან იმიტომ რომ ვერ დავიძინე დილით დავბრუნდი სახლში სტადიონი მოვიარეთ და მე მთელი თბილისიდან.